Ukraynaşı Sakartolos Rulu Plebiyani Elçi Georgi Zakarashvili Ukraynis Sagareo Sakmeta Utsqebam daibara. Elçis dabareba Prezident Volodymyr Zelenskis Gushindel Gantsxadebas Moqva, romlis tanakhmat Sakartolos Elçma 48 saatshi unda datovos Ukraina dabrundes Tbilisshi da khelisuflebastan moagvaros Ukrainis mokhalakis. Mikhail Saakashvilis Ukrainistvis gadatsemis saketkhi. Sagareo Sakmeta Saministros Gantsxadebashi tseria rom kartol diplomats ofitsialurat gadaetsan nota da Ukrainis sakhmtsipo Pozitsiya Mikhail Saakashvilis mdgomareobastan dakavshirebit. Am saketxs kartveli politikosebi aphaseben. Mebzol Tavar Sardals ert-ert-ert tkhovna gaqs Saakartvelostan gadasses misi mokhalake tanamdeobis piri prezident Saakashvili romelits aseve Putintan mebzoli umaglesi Tavar Sardalia. Shesabamisat Saakartvelos khelisuflebas aqs kidev erti shansi Miğos ert-ert-ert soru gadaçkotileba da prezident Saakashvili gatavisuplos da es ert-i motkhovna mayns sheusrulos Ukrainis prezident Volodymyr Zelenskis. Saakashvili saketxi tkuentvis tsnobili aris, ro chveni gundistvis aris kholod da kholod humanitaruli da sva araperi. Tumtsa misi saketxi erti mkhriv misma sakutarma partiam natsionalma mudraobob da meore mkhriv kartulma otsneba gakhada matchoris samtsukharot რაც გუშინ ვიხილეთ ჩვენს მეგობართან, მეგობარ სახელმწიფოსთან, უკრაინასთან ფაქტორი, სამარცხვინო უბრალოდ ეს ყველაფერი, ეს არის ცალსახად ქართული ოცნების პასუხისგებლობა და ნაციონალური მოძრაობის უდიდესი წვლილი, მათი დამსახურებაა ეს ყველაფერი. Ჩვენ თავიდანვე ვიტყოდით, რომ მიქოს საქართველო უკრაინის ყოფილიყო გადაყვანილი და ეხლა თუ ეს მოხდება, საფუძვლში არ იქნება ურიგო და ერთ-ერთი რა სამწუხარო რომ საფუძვლში ამში და დაპირისპირებამ ფაქტობრივად გადააყოლა საგარეო ურთიერთობები. ანუ ეს კიდევ ერთი მაჩვენებელია, რომ ქართულოს ნებას ზოგადად შეუძლია ნებისმიერი სხვა აპლიკაციოს, რომ შიდა დაპირისპირება, შიდა პოლიტიკური რაღაც მიწრო პარტიული ინტერესებისთვის რაღაც სარგებელი მიიღოს. ეს გადაწყვეტილება, რაც გუშინ მოვისმინეთ, უკრაინის ხელისუფლების მხრიდან არ ვიცი ჩემთვის. დემარშია ერთადერთი სიტყვა არის, ეს არის უსამართლობა. ქართული საელჩო უკრაინაში არ დახურულა. Განსხვავებით სხვა საელჩოებზე, რომელიც გაიხიზნენ და ზოგი ნაწილი დღემდე არ არის იქ უკვე ჩასული და დახურულია საელჩოები. ჩვენ დღემდე არც ერთი წამით არ შეგვიწყვეტია მუშაობა და გვერდჩევედეკით უკრაინელ ხალხს. ეს ერთი. ჩვენ ვართ ქვეყანა, რომელმაც ყველა საერთაშორისო პლატფორმაზე არბიტრაჟი უკრაინის გვერდით დავდექით და დღემდე ვდგავართ. და სანაცვლოდ მივიღეთ ის, რომ თურმე ჩვენი საელჩო უნდა დაიხუროს და გამოძევებულ იქნას. ომშია ქვეყანა ჩართული და მისი ლიდერის გადაწყვეტილება მე არ მინდ, მე უბრალოდ ვიტყვი, რომ უსამართლოა და ამას არ იმსახურებს საქართველოს.